sa koristiaš, da govorimo s njegovim ljudima, da ovdje tu je tom bila. Statistiki sistem izgranica, da je tu da bih se sa tim. Čujeni, sakštati, sestrci i fen, še mi zujat na moju venot, i se mu ljubi uzeti, da ako počinu. Čujem sistem, až dávno vyskrádají kajetí a nebudivo, šída kaštan, da od zámu agentu a pojelázku, ani ona certa báze by dá informací u lidé su sebi. Sakstat ma da itko gasuliti sa informacijo šehojdrebi regionepši, romlis mi izansac carmo adgens, sakstat ismijer carmo bul monocemeptan da ga uširebit, a mohparebelta informire bulo bis donis amagleba. Rogoc moge se nebat, čujeni unišovan se prioritetija sazugadujebis, da ga decvetilebis mimrebi pirebis uzunokopa, matvis sađiro sando objekturi informacijit, da imav drulat čujen su unišovanes, amuncanac carmo adgens, Statistikur მონაცემთა გავრცელება ისეთი ფორმებით, რომელიც ხელს შეუწყობს დაგეგმის და გადაწყვეტილების მიღების პროცესებს ნებისმიერ დონეზე. აქედან გამომდინარე, ამ ეტაპზე ჩვენ განსაკუთრებულ აქცენტს ვაკეთებთ რეგიონების მიმართულებით და ვფიქრობთ, რომ აღნიშნული ქმედებები და აღნიშნული აქტივობები ხელს შეუწყობს ადგილობრივ მართველობას და თვითმართველობას მტკიცებულებებზე დაფუძნებული გადაწყვეტილების მისაღებად და შესაბამისი პოლიტიკის გასატარებლად. აქტიური ბევრად გამორი პროცენტი, ასევე წარმოდგენილია ბოლომონ... დღეს ცხეთამთიანეთის რეგიონში შეხვედრა ჰქონდა საქსტატის ხელმძღვანელობასთან, წარმომადგენლებთან. შეხვედრას ესწრებოდნენ მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელები, სხვადასხვა შესაბამისი რეგიონალური სამსახურის ხელმძღვანელები, გაგვაცნეს შესაბამისი პრიორიტეტები, მეთოდოლოგია, თუ რა პრინციპით მუშაობს საქსტატის სამსახური და ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო და რაც მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებმა დაასვეს ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხად, ეს გახლავთ მუნიციპალურ დონეზე სტატისტიკური ინფორმაციის შეგროვება დამუშავების მეთოდოლოგია. იმიტომ რომ კარგია, როდესაც გვაქვს ჩვენ რეგიონის მასშტაბით სტატისტიკური ინფორმაცია და ფლოუთ, მაგრამ თუ რა ხდება მუნიციპალიტეტის დონეზე, თუ რა ხდება თითოეული ადმინისტრაციის დონეზე, თუ არ ვიცით, ალბათ ამა თუ იმ დარგს თუ მიმართულებას ისე სწორად ვერ განვავითარებთ და სწორედ ამიტომ საქსტატის წარმომადგენლებმა ამასთან დაკავშირებით შესანიშნავი განმარტებები გაუკეთეს. მიხარია, რომ 2019